Kartuli Shema could be Venice's Urmudam at Matessar, Sharis Ogamopen as a cartel pavilion, she dressed Sakartulus President Mimida Mikheil Saakashvili, Tamar Kvestitadze, Sardgenili, Utrina Mushevari Shepasa. President is Quint Kvestitadze, Genius Serum, but Sakartulus in terms of Plushi Sakaligout, Kamshemdeke, Sakartulus Pirulma, Pirma, the Pirulma, Ledim Venice's Biennale as a Gamopenili, Kartuli Helovanis, Andro Vekua's Exposition da Toilere Stress, President Venice's Biennale's Ertetma Utsholmas, Tumarma, Kartulen as a basic is Lexit Saukitra. So, who made the same as the exposition from Melz Venice's Biennale, the Schweizer, Sahelit, Kartul, Mahelo, and Mazar Modgina, Altori, Andro Vekua, Eronuga, Matavis to Plebelimodro, Bisgmiris, Vova Vekua, Shulia, Romels, Atastrasot, Musatratlis, Trutmetilis, Apra separatist, Tap Irrelishata Gavis as Dairuba, Exposition address, Sakartos, President Mada, Pirol Maledi Moina Hules. Nakedrogori, Musasbro, Kartul, Jerebaro, Ethicot, Miss Parbebs. Stebadar, hot Sakatos and Mogan, Carton of Hatravim, to call a proper couple of hot dirty Magan Hatos and Mogus, Aramita Sever, trade series. The Watla Isrom, Cartus Dagori, through subject at Ross, Practiculat, Archemokcha, Skagi Simrera, Sohumse, Abkhazetse. Missaritz Erebuda literature, subject of the Kaushirisos, Akzaluli, equal limited with Asho, Shell, Cartel, Zerlevs, Compositor, etc. Pilis et cetera, Sota Kutaisi, Sota Batumse, the Vida and Politburo, all to Chaplainly or Sokums, the Namdu Therapy of the Miss Sakatos, that was Sakatos, the Helunibats, Gary Knevada, Sakatoshi, Abhais, Specialuri, Kakatabutum, Seratum, the Teddy Abhais. Cultura, or Naho, is a Tavidable in the cartoon cultura, Uzuelesi droid. Tays from Andro Vekua, Gaketes, Matadanis and Oblivium, or Verset, Shuni, Quakness, Damprobeli, Halkis, Mentality, Ramushos, and Christ, Veraner, Karimosh. Tays are Mistress, who doesn't kill no. Imito Marisol, who I love Selubak at Mimatu. The Verset Lips, Shinachunabas, Daprobeli, Simto, that's Master Putis, Master Shechevo, that's Ratkamonde, Kutis Sakatos. Rakhmonda ekutis mravol etniku kartol sakartolos halks da rakhmonda kartolebis sakartolos mravol etniku mosakhleobis ashenebulia da kanonierat chuen qolani chuen am qolapes rakhmonda Sakartvelos Venecijis 54-ე ბიენალეზე Tamar Kvestitadze წარმოადგენს. Ხელოვანმა, რომელიც გამოფენაზე უკვე მეორედ გამოდის, თემაზე ილუმინაცია 4 ნამუშევარი წარადგინა. ყველა მათგანში გამოყენებულია ადამიანის ერთი სახე, რომელიც სხვადასხვა განზომილებაში იცვლება, რასაც თავად ავტორის თქმით სიმბოლური მნიშვნელობა აქვს და ყველა ერისათვის საერთოდ კივილს, ემოციასა და გულისცემას გამოხატავს. ეს არის ყველაზე უხეშად, რა ვთქვათ, დედამიწის მოდელი და ეს სუნთქვის და გულისცემის გამოხატულება. ერთად დანარჩენ ჩენი მაყურებელზე ზუსტად როგორ გაიგებს ამას, ზოგი როგორ ჯოჯოხეთს ისე იგებს, ზოგი როგორ გითხრათ ზედმეტი მაცხოვრებელს ხედავს და რაღაც ნაწილები თავისუფალია. Მაგრამ ეს არის გულისცემა რაღაც ციკლი, რომელიც სულ არის დედამიწაზე. აქ არის უბრალოდ ვირტუოზული ნაშრომები მისი. არამხოლოდ კონცეპტუალურად, არამხოლოდ შინაარსობრივად, არამედ ტექნიკურადაც უმაღლეს პილოტაჟია ნაჩვენები ოსტატობის ყოფნა აქა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს ხელოვნების ჩვენება ამ ბოლო 6 წლის განმავლობაში მესამეთ არის კიდევ მეორე უკანიშნავს სოფლიო ხელოვნების სამყაროში ძალიან სერიოზულ ჩართვას ბიენალეზე ქართულ პავილიონში მივიდა მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტის თქმით თამარ კვესიტაძე გენიოსია რომელმაც საქართველოს მთელ მსოფლიოში სახელი გაუთქვა უკვე მიღებულია გადაწყვეტილება რომ კვესიტაძის ერთ-ერთი ნამუშევარი როტაცია ბათუმში იუსტიციის სახლის წინ ხოლო გამოფენაზე გამოტანილი მეორე ნამუშევარი ქუთაისის პარლამენტის შენობაში დაიდგმება თუ რაღაცას ქმნის თანამედროვე ეპოქა და ნამდვილად იქნება ბევრი რაღაცა ბოლო წლებში ერთ-ერთი ყველაზე ბწკინვალე წარმომადგენელი ქართული ხელოვნების, ქართული სულის, ქართული ნიჭიერების ეს არის თამარ კვესტაძე. Და თუ კი შეიძლება თქვას ვიღაცა ცხოვრებაში რომ არის გენიოსი, ალბათ კვესტაძე არის გენიოსი. რა თქმა უნდა, ამას ვიტყვი. რა თქმა უნდა Ratkonda, Mikhail ro ak khatrovits ukraven amas tash, tuntsa me vitsi ro rogorc ki amas itqvi, uamravi
ხელოვანი და ბევრი ნიჭიერი ხელოვანი კოშკი საქართველოში, ზოგიერთ მათგანს შეშურდება, ზოგიერთ მათგანი გაემზადება კვესტაზე შესაჭმელად, იმიტომ რომ ქართველებს გვიყვარს ერთმანეთის შეჭმა, ერთმანეთისთან გვიყვარდა ადრე ყოველ შემთხვევაში ერთმანეთის შური, ერთმანეთთან ქიშპი. მაგრამ უნდა ამასაც უნდა გადავეჩვიოთ. იმიტომ რომ ამ ეპოქაში ვქმნით ყველა ვინც რასაც შექმნის, ყველაფერს ჩვენ მიესალმებით. ჩვენი სახელმწიფო თავის მოგზარებ რესურსებით ყველაფერს გააკეთებს, რომ ეს ხელოვნება გავითარებს და ხელი შეუწყოთ. მე ვიცი, როგორ ჩაქოლეს კვესტაზე რამდენიმე ბოლო ნამუშევრის პროექტზე, იმ ხალხმა, ვისაც მრავალი წელი საერთოდ არ შეუქმნია და თუ ქმნიდა ძველ დროში, ქმნიდა სრული ხშირ შემთხვევაში იმ სისტემაზე მორგებულ ხელოვნებას, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოში არ არის ბევრი სხვა ნიჭიერი ადამიანი. საქართველოში არის ძალიან ბევრი სხვა ნიჭიერი ადამიანი, რომელსაც უნდა ხელშეწყობა, ხელის გამართვა, ის გამოწევა, სახელმწიფო და მხრიდან თანადგომა. მაგრამ ის, რასაც თამრიკო ქვის, რაც ბათუმში დადგა შარშანალიდან ინოს სახით, რომელიც გახდა მართლა სიმბოლო ამ ქალაქის. ახლა აგვისტოში ხვდით მეორე მის დიდ ძალიან საინტერესო ნამუშევარს ბათუმში. ძალიან საინტერესო ნამუშევარი იდგმა ქუთაისში, პარლამენტის შენობის წინ. მე ფიქრობ, ეს სუნთქავი ქანდაკება ჩვენ უნდა დავდგათ პარლამენტის შენობის შიგნით, პარლამენტარების დასანახავად, ახალი პარლამენტის შენობის შიგნით, რათა თუ კარგად მოუსმენ, ეს ხალხი რაღაცას ლაპარაკობს და პარლამენტარებს მუდმივად უნდა ესმოდეს ხალხის ჩურჩულიც კი. და ეს იყოს სიმბოლო ახალი პარლამენტის შიდა ინტერიერის, ასევე რომ ყველამ გაიგოს მუდმივად პარლამენტმა არასდროს არ დაკარგოს უნარი, რომ გაიგოს ხალხის ხმა და მთავრობა არასდროს არ დაკარგოს უნარი გაიგოს ხალხის ხმა. და მე რა მინდა უბრალოდ თქვა, რომ რა თქმა უნდა თამრიკო არის ძალიან ახალგაზრდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის არის ქალბატონი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გენიოსი იყო ისტორიაში კაცი, მაგრამ როცა ქალია გენიოსი, ეს ათმაგად გენიოსია, რა თქმა უნდა, უკვე თანამედროვე ეპოქის სიმბოლოა. ეს 21 საუკუნეში საქართველო შედის ქალის ნიჭიერებით ასევე და მე ფიქრობ, ეს იქნება ჩვენი ეპოქის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სიმბოლო. ქართული სახელმწიფო შენებლობასთან ერთად სახელმწიფო ასევე ნიშნავს ხელოვნების აღორძინებას. ყველა ეპოქა წარმატებული საქართველოში და ჩვენ მხოლოდ 20 წელია რაც ვართ დამოუკიდებელი, მაგრამ ყველა ეპოქა რამდენიმე ათწლეულის შემდეგ იწყებდა ძალიან მნიშვნელოვანი ხელოვნების შექმნას. და რა თქმა უნდა, ეს არის ეკრება ამ ხელოვნების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სიმბოლო, რასაც თამრიკო კვესტაზე ქმნის. ვენეციის ბიენალეზე ხელოვნების მოყვარულები თითქმის მთელი მსოფლიოდან იყვნენ შეკრებილები, მათ შორის საქართველოსა და ქართული პოეზიის თაყვანისმცემლებიც აღმოჩნდნენ. ერთ-ერთმა უცხოელმა სტუმარმა, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი გაესაუბრა, ქართულ ენაზე მას ბესიკის ლექსით წაუკითხა. ჰელსა პროლეპსა უტოლეპსა შესამკობა და მამზარებო ორნი ტოლნი სწორნი. დიდი მადლობა. Thank you so much. You are amazing. სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული გამოფენა, რომელიც 2 წელიწადში ერთხელ ტარდება ვენეციაში, გუშინ გაიხსნა. საქართველოს მასში უკვე მესამედ მონაწილეობს.